როგორ აფასებთ სების ბოლო დროინდელ გადაწყვეტილებებს მონეტარულ პოლიტიკასთან დაკავშირებით, რეზერვების პოლიტიკასთან დაკავშირებით, ხო ეს ორი ყველაზე უფრო მნიშვნელოვანია, ხო? და სხვათა შორის ფიჩი უფრო რეზერვების პოლიტიკაზე ამახვილებდა ყურადღებას და აქ მუდისთან მონეტარულ პოლიტიკაზე არის, ესე ვთქვათ, საკმაოდ აქცენტი დასმული, ხო? აი რით არის სების ნაბიჯები დღეს ნაკარნახევი. აქ თქვენ უფრო მეტად ეკონომიკურ საფუძვლებს ხედავთ თუ პოლიტიკურ მიზანშეწონილობას უფრო ხედავთ? ელენე, სების ნაბიჯები არის პოლიტიკური მიზანშეწონილობით ნაკარნახევი დღეს, როგორც ალბათ არასდროს ბოლო 10 წლის მანძილზე. ჩვენ გვახსოვს სების პოლიტიკური მიზანშეწონილობით მიღებული გადაწყვეტილებები წინა ხელისუფლების დროს, რაც ძალიან ცუდი იყო და შემდეგ გვახსოვს პროფესიული და დამოუკიდებელი მმართველობის 7 წელი, ხო, ბატონი გვენეტაძის დროს. იგივე ეს რეზერვები, რომელიც შეგვიმცირდა, ხო, რეზერვებს ყოველთვის იყენებდა სები, მათ შორის წინა პრეზიდენტ გვენეტაძემდეც იყენებდა იმისთვის, რომ ბაზრისთვის სიგნალი მიეცა და არა იმისთვის, რომ კურსი დაეჭირა. ჩვენ ახლა დავინახეთ სრულიად აშკარა მცდელობა, არადეკლარირებული ცხადია, მაგრამ სრულიად აშკარა მოცულობიდან გამომდინარე, რომ სები ცდილობდა დაეჭირა განსაკუთრებით არჩევნების პერიოდში ლარის კურსი, რაც აბსოლუტურად მიუღებელია და იცით რა არის კიდე ძალიან მნიშვნელოვანი რეზერვებს რაც შეეხება თქვენ ახსენეთ აი მუდისი ხო მუდისი ნამდვილად აქცევს ამას ყურადღებას და სხვათა შორის მეთოდოლოგიურად ანუ წონა ამის არის უფრო მეტი ვიდრე პოლიტიკური ვითარების. აი თუ რაღაც საოცრება არ მოხდა ქვეყანაში რეიტინგს არ გიუარესებს მაგალითად თურქეთში გადატრიალება რო ცდილობა რო იყო გადატრიალების აი მაშინ ჩამოუქვეითა რეიტინგი ხო საქართველოს დღეს საკმაოდ კარგი რეიტინგი აქვს რეგიონში თუ არ ჩავთვლით აზერბაიჯანს და აზერბაიჯანს რატო აქვს ვიცით ნავთობის გამო და ეს არის მდიდარი და როგორც აღნიშნა ბატონმა დავითმა ეს არის შეფასება გადახდის უნარიანობის ქვეყნის და ეხლა აზერბაიჯანს გაცილებით უფრო მაღალი უნარიანობა აქვს ვიდრე ჩვენ. ეხლა რაც შეეხება რეზერვებს რაც თქვენ თქვით ხო არის რაღაცები რასაც არ ამბობენ ეს რეიტინგები მაგრამ ამას ითვალისწინებენ მე ვფიქრობ. აი ერთ-ერთი მაგალითად არის ის, რომ როდესაც რეზერვები რაღაცა ნიშნულს მიაღწევს, როგორც გონდა მაგალითად 5 მილიარდ ნახევარს მიუკაკუნა თუ არ მეშლება 2003 წლის აგვისტოში 23 წლის აგვისტოში ეს არის უკვე ახალი რეფერენსი. არა მხოლოდ მუდისისთვის, არამედ სხვა რეიტინგებისთვის. და როდესაც ჩვენ აჩვენე რომ არა სამითვის იმპორტის შესაბამისი რეზერვები უკვე ხო ამას ადარებს უკვე ოფიციალურად არ ამბობს ამას მეთოდოლოგიაში არც ადარა აქვს რა თქმა უნდა მაგრამ მე ვერ წარმომიდგენია ეს როგორ შეიძლება ძალიან კარგი დაკვირვება კი თავის კალკულში ეს არ შემოიტანოს იმიტომ რომ სხვა არაერთი ვთქვათ შემფასებელი ამას ყურადღებას აქცევს სერიოზულ ყურადღებას იცით ეს არის აი როდესაც იმ დღესაც ვამბობდი ერთ-ერთ მასში ეთერში როდესაც გაირბენ 5 კილომეტრ/საათს წუთში ეს არის შენი რეკორდი. ანუ ყველაფერი, რასაც ანუ ნებისმიერი დისტანცია, რასაც ამაზე ნაკლები დისტანცია, რასაც გაირბენ, უკვე არის რეგრესი. ანუ უკვე სვლა არის, ხო? და აი ეს არის, იცით რა არის? როგორი შთაბეჭდილება მაქვს, იცით აი რომ ეროვნული ბანკი არის რაღაც აი დროებითი მართველი რო იყო, ვთქვათ, ქართულ ბანკის ან რომელიმე, ვთქვათ, კიდე სხვა ბანკის, თვითონ ბანკის და სხვების, ხო, ეს დროებით რო გაკოტრების რეჟიმში რო გადაიყვანა მაშინ ხელისუფლებამ. აი ისინი რო იღებდნენ გადაწყვეტილებას, ხმთლად ესე არა, მაგრამ აი დაახლოებით ისე მგონია, რომ რაღაცა დაქირავებული დროებითი მმართველობა ეროვნულ ბანკში, რომელიც რაღაცა უნდა გააკეთოს, ამოცანა შეასრულოს და პოლიტიკური ამოცანა და წავიდა.